სავარაუდოდ კიდევ მოიმატებს დაინფიცირებულთა რაოდენობა. ეს განცხადება ინფექციურის ავადმყოფო სამედიცინო დირექტორმა ჩვენთან ინტერვიუში გააკეთა. ნოდარ მაღლაფერიძის თქმით, კლინიკაში მკურნალობას გადის 105 COVID ინფიცირებული პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. 10 ინფიცირებული რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება. 6 გამოჯანმრთელებული პაციენტი გაიწერა დაწესებულებიდან, ხოლო კლინიკამ 8 ახალი ინფიცირებული მიიღო. მედიკოსის თქმით, დაინფიცირებულთა მატების შესაჩერებლად ვაქცინაცია ერთადერთ ბერკეტად რჩება. ამ ეტაპზე კლინიკაში ყავს 105 COVID ინფიცირებული პაციენტი. ბავშვი, 6 ბავშვი არის, 10 პაციენტი არის რეანიმაციულ განყოფილებაში. ზოგადად პაციენტების მდგომარეობა ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია. თუმცა არიან გამოხატული სიმპტომატიკით, ვინც შემოდის პაციენტები. ძირითადად არის ორმხრივი პნევმონია, ტემპერატურა და ასე შემდეგ. დღეს კლინიკიდან გაეწერა 6 გამოჯანმრთელებული პაციენტი და მივიღეთ 8 ახალი COVID ინფიცირებული პაციენტი. დღეს მოგეხსენებათ 3600-ზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული და სავარაუდოდ კიდევ მოიმატებს ამის. ამიტომ ამისთვის ჩვენ რაც გვიჭირავს თავარი არაღი ჩვენ ხელში ვაქცინაცია აუცილებლად უნდა აიცრას ყველა თითოეულმა მოქალაქემ, რომ შევძლოთ პანდემიის დამარცხება.